მოგესალმებით, გრძელდება ჩვენი ვიდეო ლექციების სერია. ალბათ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ წინა ვიდეოში საუბარი ქონდა compare means-ის, ანუ ტესტის შესახებ, სადაც ჩვენ განვიხილეთ pair sample ტესტი, რომელსაც ქართულად უწოდებთ ორ გაზომვას ერთ ჯგუფზე, ხოლო დღევანდელ ვიდეოში უკვე საუბარი გვექნება independent sample ტესტის შესახებ, რომელსაც უკვე უწოდებთ ერთ გაზომვას ორ ჯგუფზე და რა არის მათ შორის სხვაობა. როგორც უკვე ვთქვით წინა ვიდეოში, თუ pair sample ტესტის მიხედვით ჩვენ ყავდა ერთი სამიზნე ჯგუფი, ერთი მონაწილეთა ჯგუფი, რომელთაც ტესტირებას უტარებდით მაგალითად ორჯერ, ამ შემთხვევაში უკვე აქ independent sample ტესტის შემთხვევაში ჩვენ ყავს პირიქით ორი ჯგუფი და მათ ტესტირებას უტარებთ მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ და აი ამ ტესტირებების ურთიერთშედარებით ჩვენ გვსურს რომ აი ამ ორ ჯგუფს შორის სხვაობა დავადგინოთ. აი ეს არის აი ამ ორ ტესტის შორის სხვაობა და უფრო პრაქტიკულად რომ ვისაუბროთ, მოდით პირველ რიგში ჩვენი ვიდეოს სცენარს მივუბრუნოთ და ჩვენ ცვლადებზე ვისაუბროთ. ჩვენ გვაქვს 4 ცვლადი. ეს არის სქესი, ქალაქი, ექსტრავერსია და ნევროტიზმი. ალბათ მოგეხსენებათ რომ ექსტრავერსია და ნევროტიზმი წარმოადგენს დიდი ხუთეულის ფაქტორებს და ზომავენ თავის მხრივ ექსტრავერსიისა და ნევროტიზმის მაჩვენებლებს და მოდით ვთქვათ, რომ ჩვენს მიზანს წარმოადგენდა იმის დადგენა, თუ რამდენად განსხვავდებიან დედრობითი და მამრობითი მონაწილეები და თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში მცხოვრები ადამიანები რამდენად განსხვავდებიან ექსტრავერსიისა და ნევროტიზმის მაჩვენებლით. აი ეს არის ჩვენი მიზანი და შესაბამისად independent sample ტესტი მოგცემს საშუალებას რომ დავადგინოთ რამდენად განსხვავდებიან ეს ადამიანები აი ამ მახასიათებლების მიხედვით. თუმცა სანამ ამას გავაკეთებთ, აქვე ორი სიტყვით მინდა ხაზზე გავუსვა ორ მნიშვნელოვან ფაქტორს, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ მაშინ, როდესაც ჩვენ გვაქვს სურვილი რომ შევადაროთ ორი ჯგუფი ერთმანეთს. პირველი რაც მნიშვნელოვანია, ეს არის მეტნაკლებად მაინც უნდა დავიცვათ ბალანსი ჯგუფებს შორის მონაწილეთა გადანაწილების შემთხვევაში. ანუ თუ ჩვენ ვიცით რომ ერთ ჯგუფში მაგალითად ერთიანდება 130 მონაწილე და მეორე ჯგუფში ერთიანდება 9 მონაწილე, მაგალითად, აი ესეთი დიდი დისბალანსის შემთხვევაში, სულ რომ მნიშვნელოვანი სხვაობები მივიღოთ ჯგუფებს შორის, ეს არ იქნება რელევანტური და ვერ დავასკვნით აქედან გამომდინარე, რომ მაინც და მაინც ეს ორი ჯგუფი განსხვავდება. იმიტომ რომ ესეთი დიდი დისბალანსის დროს ჩვენ თამამად ვერ ვიტყვით, რომ ნამდვილად ეს ქალები და მამაკაცები მაგალითად ერთმანეთსაგან მნიშვნელოვნად განსხვავდებიან. მეორე ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ტესტირების პირობები და უშუალოდ ის საზომი ინსტრუმენტი, რომელსაც ვიყენებთ. მაგალითად, ჩვენ როგორც ვქვით, აქ ჩვენ ვიყენებთ big 5, ანუ დიდი ხუთეულის კითხვარს და როდესაც ჩვენ გვსურს რომ შევადაროთ ქალები და კაცები, მაგალითად, ჩვენ დარწმუნებული უნდა ვიყოთ, რომ ორივე სქესის მონაწილეებს ზუსტად ერთი და იმავე საზომი ინსტრუმენტით, ანუ ერთი და იმავე დიდი ხუთეულის ტესტით ჩაუტარეთ გაზომვა და ანალოგიურად, როდესაც ვამბობთ, რომ თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში გამახორციელეთ კვლევა, ასევე დარწმუნებული უნდა ვიყოთ, რომ სამივე ქალაქში ზუსტად ერთი და იგივე ტესტი იქნა გამოყენებული და ასევე პრაქტიკული კვლევებიდან გამომდინარე, მიზანშეწონილია, რომ ტესტირების პირობები და ნორმები მაინც მეტნაკლებად იყოს დაცული და ერთსა და იმავე პირობებში გამახორციელოთ გაზომვა. მაგალითად, აი რომ ვთქვათ, თუ ჩვენ მაგალითად თბილისში მონაწილეებს ვიყვანთ რაღაც კონკრეტულ დაწესებულებაში, სადაც იქნება 7 გარემო და მონაწილეები თავისუფლად შეასრულებენ ტესტირებას, მაგრამ ბათუმში მაგალითად შუა ქუჩაში ჩავატარებთ ან გაზომვას და შუა ქუჩაში ვეტყვით, რომ მოდი აი აქ გააკეთე ეს ტესტირება. შეიძლება ამ თბილისსა და ბათუმის მონაწილეებს შორის მივიღოთ საშუალო მაჩვენებლების შორის სხვაობა, თუმცა ეს სხვაობა შესაძლოა იყოს მიღებული ტესტირების პირობებიდან გამომდინარე და იმიტომ რომ მაგალითად აი აქ ბათუმში ყოფმა ადამიანებმა რაღაც ქაოტურ გარემოში შეავსეს ეს ტესტირება და შესაბამისად აი ამის გამო შეიძლება იყოს მიღებული ეს სხვაობა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ დარწმუნებული ვიყოთ, რომ ეს ტესტირების პირობებიც იმ ორივე გაზომვის შემთხვევაში არის თანაბარი. კი ბატონო, რადგან უკვე აი ამ პირობებზე ვისაუბრეთ, მოდით შეგვიძლია დავიწყოთ უკვე პროცედურა. რა თქმა უნდა, ვაჭერთ analyze functionals, ვირჩევთ compare means, საიდანაც უკვე ვიძიებთ ტესტის პირობებს და როგორც ვთქვით, ჩვენ უნდა მოვნიშნოთ independent sample ტესტი. მანამ სანამ ტესტს გავხსნი, აქვე კარგად გავმიჯნოთ, რომ რიცხვიტი კოდი 1 არის დედრობითი და რიცხვიტი კოდი 2 არის მამრობითი სქესის შემთხვევაში და ქალაქების შემთხვევაში ერთიანი არის თბილისი, ორიანი არის ბათუმი და სამიანი არის ქუთაისი. და მოდით ეხლა ავირჩიოთ independent sample ტესტი და გამოვა ახალი ფანჯარა.
აი ამ ახალ ფანჯარაში ჩვენ გვაქვს ორი ესე ვთქვათ სექცია, აი აქ ქვედა სექციაში ჩვენ უნდა გადავიტანოთ ისეთი ცვლადი, რომლის მიხედვითაც ჩვენს მონაწილეებს ყოფთ ჯგუფებად. მაგალითად, სქესის მიხედვით ან ქალაქის მიხედვით, ხოლო test variables გრაფაში ჩვენ გადაგვაქვს ყველა ისეთი ცვლადი, რომელიც წარმოადგენს რაღაც გაზომვის შედეგს, რაღაც ისეთ ცვლადს, რომლის შედეგადაც ჩვენ შეგვიძლია რომ შევადაროთ მონაწილეები ერთმანეთს. და ეს ჩვენ შემთხვევაში რა თქმა უნდა არის ექსტრავერსია და ნევროტიზმი. ჩვენ შეგვიძლია რომ ორივე ცვლადი გადავიტანოთ, აი აქ ჭრილებში ესი რო უწერია, ეს იმას ნიშნავს რომ არა ერთი, არამედ რამდენიმე და შეგვიძლია ორზე ბევრად მეტი ცვლადის გადავიტანოთ, ხოლო აი აქ grouping variable-ში მხოლოდ და მხოლოდ ერთი ცვლადის გადატანა შეგვიძლია, რადგან ერთი კონკრეტული ცვლადის მიხედვით ვადარებთ ჩვენ აი ამ ნიშნულობებს ერთმანეთს. მოდით დავიწყოთ სქესით. რადგან შევთანხმდით, რომ რიცხვითი კოდი 1 არის მდედრობითი და 2 არის მამრობითი, ჩვენ აქ რომ გადავიტანთ, OK-ს ვერ დავაჭერთ იქამდე, სანამ არ მოვნიშნავთ define groups, ანუ ჯგუფთა განმარტება. და რას ნიშნავს ეს? ანუ ჩვენ პროგრამას უნდა განვმარტოთ, რომ აი ამ სვლადში რომ ყავს მე რესპონდენტები, რა რიცხვითი კოდებით ვანსხვავებ მე მათ. ანუ მე თუ ვიცი, რომ რიცხვითი კოდი 1 არის მდედრობითი და 2 არის მამრობითი, მაშინ მე ვეტყვი პროგრამას, რომ ჯგუფი 1 იქნება ქალები, ჯგუფი 2 იქნება მამაკაცები და ეს ორი შემიდარე. ვაჭერ continuous და ვაჭერ OK-ს. როგორც კი გამოდის ახალი output-ი, პირველი რასაც მე ვხედავ ეს არის group სტატისტიკი, სადაც მე ცალ-ცალკე ექსტრავერსიის და ნევროტიზმის შემთხვევაში მეუბნება როგორი იყო ესე ვთქვათ ჯგუფთა გადანაწილება რაოდენობრივად, ანუ მე მეუბნება რომ მდედრობითი იყო 108 მონაწილე, მამრობითი იყო 68 და ასევე მეუბნება საშუალო მაჩვენებლების შესახებ ინფორმაციას და მეუბნება რომ ექსტრავერსიის ფაქტორში მდედრობითი მონაწილეების საშუალო ქულა იყო 2.59, ხოლო მამრობითი მონაწილეების საშუალო ქულა ექსტრავერსიის ფაქტორში იყო 3.5. ასევე შემიძლია დავუკვირდე სტანდარტულ გადახრის მაჩვენებელს და აქედანაც შემიძლია გამოვიტანოთ დასკვნად თუ რამდენად განსხვავდებიან მამრობითი მონაწილეები ექსტრავერსიის მიხედვით და რამდენად განსხვავდებიან ასევე მდედრობითი მონაწილეები ექსტრავერსიის მიხედვით და ზუსტად ანალოგიური ხდება ნევროტიზმის შემთხვევაში. ანუ ეს არის ზოგადი სტატისტიკა და აქედან გამომდინარე მე უკვე შემიძლია შევიქმნა წინასწარი წარმოდგენა თუ როგორ განსხვავდებიან ქალები და მამაკაცები ერთმანეთსაგან და შემიძლია პირდაპირ დავასკვნო რომ ექსტრავერსია არის ისეთი ფაქტორი, რომლის მიხედვითაც მამრობით მონაწილეებს ბევრად უფრო მაღალი საშუალო ქულა აქვთ, ანუ თითქმის არა, ну, პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთი საშუალო ქულით უფრო მაღალი მაჩვენებელი აქვთ მამრობით მონაწილეებს ვიდრე მდედრობითებს და პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ესე იგი მამაკაცები უფრო ასე ვთქვათ არიან მიდრეკილნი, რომ იყვნენ სოციალურად აქტიურნი, იყვნენ ექსტრავერსადნი უფრო მეტად მიდრეკილნი და უფრო აქტიურად ჩაერთონ კომუნიკაციის პროცესში, ვიდრე მდედრობით რესპონდენტებს. და ანალოგიურად მე აქ ხედავ, რომ პირიქით, მაგალითად ნევროტიზმის შემთხვევაში მდედრობით მონაწილეებს უფრო მაღალი ნევროტიზმი აქვთ, ვიდრე მამრობის, თუმცა ამ შემთხვევაში სხვაობა იმდენად დიდი და თვალსაჩინო არ არის, როგორც ექსტრავერსიის შემთხვევაში. რაც შეეხება იმას უკვე თუ მე როგორ ვასკვნი რომ აი ეს ქალები და მამაკაცები ერთმანეთსაგან სტატისტიკურად და მნიშვნელოვნად განსხვავდებიან, ეს არის უკვე independent sample t-ტესტის უშუალოდ ეს ცხრილი, სადაც მე უყურებ აი ამ significance კოეფიციენტებს და მე უნდა დავასკვნა რომ აი ეს ორი ჯგუფი, მდედრობით და მამრობითი ექსტრავერსიის მიხედვით ნამდვილად განსხვავდებიან და ამას მე მიდასტურებს აი ეს significance კოეფიციენტი, რომელიც როგორც უკვე წინა ვიდეოში ვთქვით, წერტილიდან მარჯვნივ მეორე რიცხვი არ უნდა აღემატებოდეს 5-ს, ანუ 0.05-ზე დაბალი მნიშვნელობა უნდა მივიღოთ იმისათვის, რომ თქვათ, რომ ქალები და მამაკაცები ექსტრავერსიის მიხედვით ნამდვილად განსხვავდებიან და ეს სხვაობა არის სტატისტიკურად სარწმუნო და მნიშვნელოვანი. ანალოგიურს უყურებთ ამ შემთხვევაში ნევროტიზმის შემთხვევაშიც, ანუ ცალ-ცალკე გვიკეთებს პროგრამა, როგორც ვთქვით და ერთიანად პროგრამა ვერ გვეტყვის, რომ აი ორივე შემთხვევაში განსხვავდება, ანუ ცალ-ცალკე გვეუბნება, რომ კი ბატონო ექსტრავერსიის მიხედვითაც განსხვავდებიან ქალები და კაცები და ნევროტიზმის მიხედვითაც განსხვავდებიან და აქაც ვხედავთ, რომ გვაქვს significance კოეფიციენტი 0.05-ზე ნაკლები. ასევე რაც არის საკმაოდ ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი, ეს არის უკვე mean difference, სადაც უკვე ჩვენ ვხედავთ რამდენად დიდი იყო სხვაობა მდედრობისა და მამრობის შორის და აი აქ ნახეთ პროგრამა აკეთებს ესეთ რამეს, რომ აი ამ საშუალო მაჩვენებელს აკლებს აი ამ საშუალო მაჩვენებელს და გვიწერს, რომ 0.972
ესე ვთქვათ, საშუალო ქულა იყოს სხვაობა ქალებსა და კაცებს შორის. ანუ მამრობით მონაწილეებს 0.972 ერთეულით უფრო მაღალი ექსტრავერსია აქვთ, ვიდრე მდედრობით მონაწილეებს და ანალოგიურად გვეუბნება ამ მინ დიფერენსსაც ნევროტიზმის შემთხვევაში, სადაც ჩვენ ვხედავთ, რომ აქ პირიქით არის, ანუ მინუსი აღარ უწერია, იმიტომ რომ ქალებს ამ შემთხვევაში 0.717 საშუალო ქულით უფრო მაღალი ნევროტიზმი აქვთ, ვიდრე მამაკაცებს. აი ეს არის, რასაც გვეუბნება ტესტი და შესაბამისად აი ამ სიგნიფიკანს კოეფიციენტით ჩვენ ვასკვნით თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს მიღებული სხვაობები. მოდით ახლა ამ outputs ჩავკეცავ და უკვე ვისაუბროთ იმ შემთხვევაში რა ხდება, როდესაც ჩვენ გვაქვს სვლადი, სადაც არა ორი ჯგუფი, არამედ სამი ჯგუფი ყავს და გვინდა მათი ურთიერთშედარება. პირველ რიგში აქ გეტყვით, რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ორი ჯგუფის ურთიერთშედარება შეგვიძლია და ჩვენ აქ ხედავთ, რომ ყავს რეალურად სამი ჯგუფი, თბილისი, რიცხვიტი კოდი 1-ით, რიცხვიტი კოდი 2-ში, ვინც ერთიანდება, ეს ადამიანები ცხოვრობენ ბათუმში და რიცხვიტი კოდი 3-ით არიან კვლევის მონაწილეები, რომლებიც ცხოვრობენ ქუთაისში და ჩვენ გვსურს მათი შედარება. როგორც ვთქვით, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ორი ჯგუფის ურთიერთშედარება შეგვიძლია, მაგრამ შეგვიძლია ესეთი რამე გავაკეთოთ, რომ ქალაქის შემთხვევაში, რადგან სამი ჯგუფი ყავს, ჩვენ შეგვიძლია ესეთი რამე უთხრათ, რომ მოდი ჯერ პირველ რიგში შემიდარეთ თბილისსა და აი აქ ბათუმში მცხოვრები მონაწილეები, ანუ რიცხვიტი კოდი 1 და 2 და შემდგომ უკვე შევადარებ მაგალითად 1-იანს და 3-იანს და 2-იანს და 3-იანს და აქედან გამომდინარე უკვე ვიმსჯელებ რამდენად არის სხვაობები აი ამ სხვა ქალაქებში მცხოვრები ადამიანებს შორის. ამიტომ ვაჭერ continuous, ვაჭერ okay-ს და იგივე პროცესი ხდება ამ შემთხვევაში ზუსტად იგივე output-ი გამოდის და მეუბნება რომ ექსტრავერსიის მიხედვით თბილისში მცხოვრები კვლევის მონაწილე იყო 62 ადამიანი და ამ 62 ადამიანის საშუალო ექსტრავერსიის ქულა იყო 2.94, ხოლო ბათუმში 51 მონაწილე იქნა გამოკითხული და 3.13 საშუალო ქულა იყო. მე აქედან გამომდინარე უკვე ვხედავ რომ დიდი და მნიშვნელოვანი სხვაობა აი ამ ორ ჯგუფს შორის არ არის და შესაბამისად ვარაუდობ რომ აი ეს significance-იც როგორც კი აი აქ ხედავთ არ არის 0.05-ზე ნაკლები. ანუ ეს მე იმას მეუბნება რომ თბილისსა და ბათუმში მცხოვრები მონაწილეები, ანუ თბილისსა და ბათუმში მცხოვრები ადამიანები ექსტრავერსიის მიხედვით ერთმანეთსაგან მნიშვნელოვნად არ განსხვავდებიან. ანუ მათი ექსტრავერსია მეტნაკლებად თანაბარი არის. აი ეს არის დასკვნა, რასაც პროგრამა მეუნება და იგივე შემიძლია ვნახოთ ნევროტიზმის შემთხვევაში, სადაც ხედავ რომ 2.55 აქვს თბილისში მცხოვრებ მონაწილეებს და 2.61 ბათუმში მცხოვრებ მონაწილეებს. და ეს უკვე აი აქ significance-ით დასტურდება, რომ როგორც ექსტრავერსია, ასევე ნევროტიზმი აღმოჩნდა ისეთი ფაქტორი, რომელიც თბილისსა და ბათუმში მცხოვრებ ადამიანებს აქვთ მეტნაკლებად თანაბარი და ისინი ერთმანეთსაგან ამ ორი ფაქტორით მნიშვნელოვნად არ განსხვავდებიან. ეს არის დასკვნა. მოდით ახლა როგორც ვთქვით, ასევე გავაკეთოთ მაგალითად თბილისისა და ქუთაისის ურთიერთშედარება, ამიტომ აი აქ ვტოვებ 1-იანს, რადგან რიცხვიტი კოდი 1 არის თბილისის აღმნიშვნელი და აი აქ ვწერ 3-იანს. ანუ მე ვადარებ პირველ და მესამე ჯგუფს. აქ არ აქვს მნიშვნელოვანი თანმიმდევრობა, მე შემიძლია ესე გავაკეთო, ანუ 3-იანი და 1-იანი და გამოვა რომ მე ვადარებ ქუთაისსა და თბილისს ერთმანეთს. დავაჭიროთ continuous, დავაჭიროთ okay-ს და აქაც ზუსტად იგივე output-ი გამოდის და აქაც შემიძლია ვნახო რამდენად არის ასე ვთქვათ სხვაობები შორის. აი ამ საშუალებებს პირდაპირ აღარ უყურო, შემიძლია ამ significance დავაკვირდე და აქედან უფრო მარტივია ნახვა თუ რაიმე საინტერესო სხვაობა არის. აი აქ მაგალითად ნევროტიზმის შემთხვევაში მე ვხედავ რომ significance არის 0.082. მე როგორც ვთქვით, აი ეს 8-იანის ნაცვლად უნდა ეწეროს 4-იანი და არ უნდა აღემატებოდეს 5-ს, თუმცა ამ შემთხვევაში სანდოობასთან მეტნაკლებად მაინც ახლოს არის, თუმცა მიუხედავად იმისა რომ ახლოს არის, რადგან 0.05-ს აღემატება, ჩვენ ვერ ვიტყვით რომ ნევროტიზმის მიხედვით ქუთაისსა და თბილისში მცხოვრები მონაწილეები ერთმანეთს აღემატებიან. თუმცა მე მაინც შემიძლია ინტერპრეტაციისთვის ესეთი რამე ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ამ ქუთაისსა და თბილისში მცხოვრები ადამიანები ნევროტიზმის მიხედვით მნიშვნელოვნად არ განსხვავდებიან, აღსანიშნავია, რომ ქუთაისში მცხოვრებ ადამიანებს 0.220 საშუალო ქულით უფრო მაღალი ნევროტიზმის მაჩვენებელი აქვთ, ვიდრე თბილისში მცხოვრებ ადამიანებს. აი ეს არის ესე ვთქვათ მოკლე და მარტივი ინტერპრეტაცია და ეხლა უკვე ბოლო ასპექტში შეგვიძლია გავაკეთოთ თბილისი შეგვიძლია ამოვაგდოთ და შევადაროთ ქუთაისი და ბათუმი, ამიტომ წერ რიცხვით კოდ 3-ს და რიცხვით კოდ 2-ს, continue, okay და აი ესე ამ გზით
შემიძლია შევადო, რომ მე აქ ხედავ, რომ მივიღე 0.5-ზე ნაკლები მნიშვნელობა და შესაბამისად მე ვასკვნი, რომ ექსტრავერსია აღმოჩნდა ისეთი ფაქტორი, რომლის მიხედვითაც ქუთაისსა და ბათუმში მცხოვრები ადამიანები ერთმანეთსაგან მნიშვნელოვნად განსხვავდებიან და კერძოდ ბათუმში მცხოვრები ადამიანების ექსტრავერსიის მაჩვენებელი მნიშვნელოვნად უფრო მაღალია, კერძოდ 0.265 მნიშვნელობით უფრო მაღალია, ვიდრე ქუთაისში მცხოვრები ადამიანებისა. ანუ უფრო მარტივი და ადამიანური ინტერპრეტაცია რო გავაკეთოთ, ბათუმში მცხოვრები ადამიანები უფრო მეტად არიან მიდრეკილნი ექსტრავერსიისკენ და უფრო მეტად ესე ვთქვათ, გამოირჩევიან კომუნიკაციის უნარჩვევებით, ვიდრე ქუთაისში მცხოვრები ადამიანები. აი ამ მონაცემიდან გამომდინარე, ესეთი ინტერპრეტაცია შეგვიძლია გავაკეთოთ. სულ ეს არის, რაც შეიძლება და independent sample ტესტის შესახებ გვეთქვა და მოდით კიდევ უფრო პრაქტიკული და ასე ვთქვათ, კომპლექსური ანალიზი რომ გამოგვივიდეს, ჩვენ წინა ვიდეოში ვახსენეთ split ფუნქციონალი და მოდით კიდევ ერთხელ გავიმეოროთ და გავიხსენოთ და როგორც გვეთქვით, split ფუნქციონალი გვეხმარება იმაში, რომ კონკრეტული ცვლადის მიხედვით ანალიზი განხორციელდეს, ესე ვთქვათ, გაყოფით, ანუ მაგალითად სქესის შემთხვევაში, ქალებისა და მამაკაცების შემთხვევაში ანალიზი იქნება ცალ-ცალკე დაანგარიშებული და აი აქ compare groups რომ დავაჭერთ და სქესს რომ გადავიტანთ და OK-ს დავაჭერთ, აი აქ გამოვა რომ sort cases by სქესი, ეს ნიშნავს იმას, რომ თითოეული სტატისტიკური ანალიზი განხორციელდება ცალკე ქალებისა და ცალკე მამაკაცების შემთხვევაში და მე რომ ეხლა აი აქ განმეორებთ გავაკეთო აი ეს ტესტი და OK-ს დავაჭირო, აი ნახეთ, ამ შემთხვევაში უკვე აი ამ ტესტსაც გამიყოფს და მეტყვის, რომ მდედრობითი მონაწილეების შემთხვევაში, რომლებიც აი ესე აი ამ ცხრილს რო შევხედოთ, უფრო მარტივი საქმეელი იქნება, ანუ მდედრობითი მონაწილეები, რომლებიც ცხოვრობენ ქუთაისში, მათი ექსტრავერსიის საშუალო ქულა არის 2.52, ხოლო ასევე ის მდედრობითი მონაწილეები, რომლებიც ცხოვრობენ ბათუმში, მათი ექსტრავერსიის საშუალო ქულა არის 2.69 და შესაბამისად აი აქ მდედრობითი მონაწილეების ექსტრავერსიის საშუალო ქულებს შორის სხვაობა შემიძლია აი ამ სიგნიფიკანსით შევამოწმო. ანალოგიურს მევუნებ მდედრობითი შემთხვევაში ნევროტიზმზე და ზუსტად იგივეს მიკეთებს მამრობითი მონაწილეების შემთხვევაში და მეუნება რომ ის მამრობითი რესპონდენტები, რომლებიც ცხოვრობენ ქუთაისში და იყვნენ ესეთი 17, აი ამ 17 ადამიანის ექსტრავერსიის საშუალო ქულა იყო 3.8, ხოლო ბათუმში ცხოვრები 27 მამრობითი მონაწილის ექსტრავერსიის საშუალო ქულა კი იყო 3.5 და აი აქ რომ შევხედო, ნახეთ, მე უკვე პროგრამა თითქმის 0.05-ზე ნაკლებ მნიშვნელობას მაძლევს, იმიტომ რომ აი აქ ბათუმსა და ქუთაისში მცხოვრები მამრობითი რესპონდენტების ექსტრავერსიის საშუალო ქულები განსხვავდებოდა 0.284 საშუალო ქულით და აი ამ სხვაობის გამო იყო მიახლოებული აი ამ 0.05 ნიშნულთან მაჩვენებელი. აი ეს არის split ფუნქციონალის შესახებ, რაც შეგვიძლია ვთქვა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ როდესაც გსურს რომ ეს split-ი გაითიშო, შეგვიძლია პირდაპირ ორი გზით გავაკეთოთ, ეს არის split ფაილი reset-ი და OK და ასევე ჩვენ შეგვიძლია პროგრამაში აი აქედანაც გავაკეთებინოთ, რომ პირდაპირ reset-ს დავაჭიროთ, OK-ს დავაჭიროთ და split-ი გაითიშება და აქედან გამომდინარე უკვე ჩვეულებრივად სტანდარტულად როგორც გავაკეთებდით, პროგრამა ისე გავაკეთებს და აღარ დაგვიყოფს ქალებისა და მამაკაცების მიხედვით სტატისტიკურ ანალიზს. სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეოსთვის, რაც შეგვეძლო განგვეხილა. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და გესურვებთ წარმატებებს.